საქმის გაკეთება საქართველოს დროშის და გერბის ახალი ვარიანტი. ეს აუცილებელია. მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენი ტრადიციული დროშა იყო ჯვრით და ეს მე იმიტომ არ ვამბობ, რომ მე ვარ საქართველოს კათალიკოს-პატრიარქი. ასე რომ ჩვენ ნუ წარმოიდგენთ ასე, რომ დროშა ეს რაღაც აი ნაჭერია და იმას უნდა ლამაზი ნაჭერი უნდა იყოს. არა. ამას აქვს თავისი ძალა, ძალიან დიდი ძალა. და არსებობდა ვახტანგისეული დროშა, სადაც იყო ერთი ჯვარი გამოსახული, დავითის დროშა, ბაგრატიონების დროშა, სადაც იყო ხუთი ჯვარი, ერთი დიდი და პატარა ოთხი ჯვარი. სხვათა შორის ბევრმა არ იცის რას ნიშნავს ეს ხუთი ჯვარი. ეს არის ხუთი სამსჭვალი უფლისა იესო ქრისტესი. ხელებზე, ხეხებზე, ორ-ორი და ერთი გვერდის. აი იმიტომ ბაგრატიონებმა გამოსახეს ეს ხუთი ჯვარი. ასე რომ მე გისურვებთ, რომ თქვენ აღადგინოთ.